ნატოს კვირეულის ფარგლებში მარნეულის მუნიციპალიტეტში სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები გაიმართა. სპორტული ღონისძიებები მოეწყო მარნეულის ჩაის სახლში, სადაც ჭადრაკში ჩემპიონატი ნატოს თასი გაიმართა. ასევე მოეწყო ხატვის კონკურსი და ნახატების გამოფენა. კულტურის სახლში კი ნატოს შესახებ ახალგაზრდული ფორუმი გაიმართა. ღონისძიებაში მთავრობის წარმომადგენლები და საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები მონაწილეობდნენ. ღონისძიებები ტარდება პარალელურად, ახლა დღეს ტარდება თბილისშიც, თელავშიც, მარნეულშიც და გვინდა რომ ყველა ადამიანი ჩვენს მოქალაქეებს მიეცეს საშუალება რომ ჩაერთონ, მონაწილეობა მიიღონ საზოგადოებრივ დისკუსიაში, დიალოგში. თემები არის რასაკურველია: ნატო, ნატოს ღირებულებები.